ან შენ წახვალ ოცნებიდან, ან შენი სიძეწავა მადნეულიდან, მადნეულის ყოფილი თანამშრომელი პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებაზე საუბრობს. გათავისუფლეს თუ არა, კობა ნაყოფია სკუთმილი სააქციო საზოგადოებიდან ელექტროზეინკალი გია ჩაკვეტაძე იმ მიზეზით, რომ მისი სიძე ქართული ოცნების წევრია. ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად მეცხრე არხი მადნეულის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში გადაამისამართეს. სიძის და ცოლის ძმის მტკიცებით გათავისუფლებამდე ორივე მათგანს რამდენიმე დღის განმავლობაში აშანდაჟებდნენ. 20 წელი მუშაობდი ამ 20 წლის მანძილზე, რომ ერთი გაფრთხილება დაგვიანება არ მქონია, არავით არის დარღვევა. სააქციო საზოგადოება მადნეულის ელექტროზეინკალი გია ჩაკვეტაძე სამსახურიდან ისე გაათავისუფლეს, რომ ბრძანებაში გათავისუფლების მიზეზი არ მიუთითებიათ. ჩაკვეტაძის მტკიცებით მადნეულის ხელმძღვანელებმა პირდაპირ განუცხადეს, რომ თანამდებობა მისი სიძის ქართულ ოცნებასთან კავშირის გამო უნდა დაეტოვებინა. მე კი აღვხსენი, რომ ის ცხოვრობს რაჭისუბანში, მე ვცხოვრობ კაზერში, მას თავისი ოჯახი აქვს, მე ჩემი ოჯახი აქვს, მაგრამ ეს არ გაითვალისწინეს, არ არის ეგ არ გაინტერესებსო. წარმოება არის, კომბინატი არისო, ნაყოფია საკუთრებაო. და ერთი ოპოზიციაში იყვესო და მეორე დასაქმებული ყავდესო, მაგრამ არ გამოვაიგრეოდა. პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებას ადასტურებს ჩაკვეტაძის სიძე კოალიციის წევრი მამუკა რეხუიაშვილი. ჯერ იყო და სიძეზე გამოთავისუფლეს სამსახურიდან, შემდეგ მეუღლე, ეხლა ალბათ სიძის ჯერი დადგა და გუშინ მადნეულიდან ნაყოფიას პირადი ჩარევით ალბათ განთავისუფლეს, მოცეს ხელში განთავისუფლების ბრძანება, სადაც არ არის მიწდებული რისაფუძველზე ათავისუფლებენ. სინამდვილეში კი ვიცით, რომ მე ტელეფონზე დამიკავშირდნენ და მითხრეს, რომ ამ თქვენ გამოხვალთ ქართული ოცნებიდან, ამ თქვენი სიძე წავა სამსახურიდან. მეცხრე არხი მადნეულის უსაფრთხოების სამსახურის უფროს ედიშერ ცხვიტარიას დაუკავშირდა, ვინც ჩაკვეტაძის ინფორმაციით პირადად ახდენდა თანამშრომელზე ზეწოლას. მე კომენტარს ვერ გავაკეთებ, მე ძალიან ბევრჩენ თანამშრომელთან ყოველდღიური ურთიერთობა საუბარია ასე შემდეგ, არავით არის პოლიტიკური მიღებული იქნა ადმინისტრაციის მიერ გადაწყვეტილებას. დამატებითი კითხვები თუ გაინტერესებთ, ყველა კითხვასთან დაკავშირებით მიმართეთ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს. სიტყვა სიტყვით იგივე გაგვიმეორა მადნეულის კადრების მართვის სამსახურის უფროსმა გიორგი საფარიძემაც. საზოგადოების ურთიერთობის განყოფილება და ისინი გაქცევენ რუს პასუხს. ამის შემდეგ ჩვენ იმავე შეკითხობის დასმა მადნეულის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსისგანაც ვცადეთ, თუმცა ვერ დაუკავშირდით.